Ნეკოდი და კეთილი იყოს. ეგეთი ჩუბა. რეკრუტემა გაიარეს საბრძოლო მომზადების პირველ საწყისი კურსი, რაც მოიცავდა როგორც ფიზიკურ, ასევე ფსიქოლოგიურ დატვირთვას, მათ ღირსეულად გაართვეს ეს თავი და სწორედ აი ასეთი საცნელი ბაზები არის ადგილი, სადაც იწრთობა ადამიანი, სამოქალაქო პირი ყალიბდება ჯარისკაცად და ჩვენ მქონდა ძალიან დიდი კონკურსი და გვაქვს ეხლაც, მაგრამ აქ მდგომი პირადი შემადგენლობა არის ღირსეული, ღირსეულთა შორის. მათ დაიმსახურეს ყველაზე დიდი პატივი და ყველაზე დიდი სახელი, მისი აღმატებულება ჯარისკაცი. სამხედრო მოსამსახურეებმა, რომლებმაც დღეს გამოეშენ, საკმაოდ რთული 9-კვირიანი კურსი გაიარეს და დიდი მოტივაციის გარეშე ამას ისინი უბრალოდ ვერ შეძლებდნენ. ახალგაზრდობა, რომელიც დღეს მოდის ჯარში სამსახურად, სავსეა მოტივაციით და უნდა რომ ქვეყანას ემსახუროს უანგაროდ.